მზია ბებო ჩამოვიდა, გამოდით ეხლა, ომარიკო. შემოდი დედა, შემოდი. დედა, ლამის სული განუტევი ამ კიბეებზე, რა არის ლიფტი აქ დამუშაობდეს. ბებო, როგორ ახარ? კვდება ბებია შენი, კვდება, მე ვარ დაკული. აუ მე ჩურჩხელები და ყველი ჩამოიტანე? რა ჩურჩხელები და ყველი ბიჭო, რა გოცე მეტი. მომეცი ეს ჩანთა გამოგართვა, შევიტანო. დედა, ეს ახალი ჩანთა იყიდე? სად ნახე ესეთი კარგი ხარისხი? რა ახალი ჩანთა გოგო, მაგით დავდივარ 5 წელია, გაცვეთილია აქ ძე. რა გაცვეთილი კაცო, ახალ-ახალი ჩანთაა. მათ ჩვენ აქეთ შემოახედე. დედა, ჩემი სეკოდენე. ვიღაც სხვისი ჩანთა მაქვს წამოღებული გოგო, ხო ამბობდი შტარი არის ძღოლი მეთქი და. რა? ანუ ყველი და ჩურჩხელები არ არის? აუ. რა სხვისი ჩანთა მიღადავებით, მანახე გახსნა. აუ, ტანსაცმელია ვიღაცის. დედა, რაღა ვქნა. ნახე რა კაი ზედაა ეს. აი, ნახე. დე, ბებომ ფერი დაკარგა. დაი მე მიშველე. მიდი ნიშადური მოიტანე დროზე. გამარჯობა, ბებია ჩემია ცუდად. ყველისფერია სახეზე და ექიმი გამოგვიგზავნეთ. დედა, რეებს ეუბნება, მომეც ტელეფონი აქვს. გამარჯობა. დედაჩემს წაუვიდა გული და სასწრაფო რო გამოგვიგზავნოთ თუ შეიძლება. პაციენტი მზია ძოწენიძე. 64-ის. ანასტასია არ გამოფხიზლდა? იტყობა რამე? მიდი ეგ მათემატიკის ჩვეული მოიტანე და დაუნიავე. მიდი.